საქართველოში კორონავირუსის 1060 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. Immunizacijas tehnikor mrčevalta ეროვნული ჯგუფის ხელმძღვანელის იაშვილის სახელობის ბავშვთა ცენტრალური საავადმყოფო სამედიცინო დირექტორის ივანე ჩხაიძეს განცხადებით, საქართველოს სავარაუდოდ მესამე ტალღის პიკი უკვე გაიარა. დღეში 1500 ინფიცირებული, ეს იმას ნიშნავს, რომ ვირუსი ისევ ჩვენთანაა, არ გამქრალა. ეს რიცხვი საქართველოსთვის ძალიან დიდია. Სავარაუდოდ მესამე ტალღის პიკი ქვეყანამ გაიარა და ეს იყო 5 მაისს. საქართველოში სინოვაკით ვაქცინაციის სარეგისტრაციო პორტალი პარასკევს 21 მაისს ამოქმედდება. მისი გამოყენება კი ორშაბათიდან 24 მაისიდანაა დაგეგმილი. ამის შესახებ დაავადებათა კონტროლის ცენტრის ხელმძღვანელმა ამირან გამხრელიძემ განაცხადა. Immunizacijas procesi 100.000 doza 18 წელს ზემოთ ასაკის მოქალაქეებისთვისაა განკუთვნილი. Მიუხედავად იმისა, რომ ჯანდაცვის სექტორი ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის ავტორიზაციას ელოდება, სინოვაკის დოზები ადგილობრივი მარეგულირებლის მიერ არის ავტორიზებული, რისი დახმარებითაც საქართველო იმუნიზაციის პროცესში სინოვაკს ჩართავს. ამირან გამხრელიძის განცხადებით, ინდოეთის უახლოეს დასკვნებზე დახნობით ჩინური ვაქცინა 90%-ით ეფექტიანობით გამოირჩევა. კორონავირუსის 1060 ახალი შემთხვევიდან სამეგრელოს ემოსვანეთში 110 შემთხვევა გამოვლინდა. სამეგრელოს რეგიონში პაციენტები რუხის, სენაკის, აბაშის კლინიკებში, ფოთისა და ზუგდიდის ჰოსპიტალებში მკურნალობენ. ამ დროისთვის რუხის კლინიკაში იმყოფება 156 პაციენტი, ფოთის კლინიკაში 39, აბაშის ევექსის კოვიდ კლინიკაში 27, სენაკის ლაზიგამეთში 55. ფოთის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ინფორმაციით, ფოთში COVID-19-ის 20 ახალი შემთხვევა გამოვლინდა.